აი ზუსტად ეს მინდოდა. აბატო, ჩვენი ჭვიშტარი. დღეს მინდა მოვამზადო ყველაზე მარტივი, ყველაზე გემრიელი, ყველაზე ორიგინალური და ცოტა სადაო კერძი, ეს არის ჭვიშტარი. დაალაიქეთ, გამოიწერეთ და დავიწყოთ. მე მინდა შემოგთავაზოთ ჩვეულებრივი კლასიკური ჭვიშტარი, არაფერი განსაკუთრებული, ჩვეულებრივი ცომით, ოდნავ თბილი წყლით მოზელილი ჭადის ფქვილი და მე აი ჩემი რეცეპტით, ჩემეული რეცეპტით არის ის, რომ სულგუნს ჩავახეხავ მე იმერული ყველის ნაცვლად და ამ სულგუნის პატარა ჩხირებს გავაკეთებ ირგვლივ, შემოვაწებებ იმ ცომს და მე გამოვაცხობ ტაფაზე, ჩვეულებრივად ტაფაზე, არანაირი ღუმელი, არაფერი. პირველ რიგში ჩვენ რაც დაგვჭირდება დღეს აი ამ ლამაზი და ამ ყველაზე გემრიელი კერძისთვის ეს არის ჭადის ფქვილი აქ ჩვენმა მეგობარმა გამოგვიგზავნა ჩემი სოფლიდან, ესე ქვია სულგუნი და შეიძლება გაგიკვირდეთ მაწონი მაქვს მე დღეს და აი ჩემი ბავშვობის გემო მინდა რომ გავიხსენო ჭვიშტას როცა მიწყობდა ბებია ჩემი ან დედა ჩემი ან დეიდა ჩემი არა აქვს მნიშვნელობა ვინც მიწყობდა და როცა მივირთმევდი სიამოვნებით მივირთმევდი მაწონთან ერთად და ზუსტად მაწონის მოვიტანე დღეს რომ ის ბავშვობა გავიხსენო. პირველი რაც არის უნდა მოვზილოთ ცომი და ჩავახეხოთ სულგუნი, აი ესე კოხტად ლამაზად არის, ესე მოკლული. კარგია. დავუყაროთ. ნატურალური ჭადის ფქვილი, ნატურალური სიმინდი, ბიოსიმინდი, თან ბიოსიმინდი. აი ეს რაოდენობა გამოვიყენოთ. დროებით გადავდგათ მაწონი. მაწონი არის ბოლოსკენ საჭირო აუცილებლად. პირველი ახლა მე რასაც გავაკეთებ, ეს არის რომ გავხეხავ სულგუნს, ჩავხეხავ ცომში. ისეთი ორიგინალური უნდა გამოვიყვანოთ დღეს. ჭვიშტარი ზოგადად დასავლეთ საქართველოში განსაკუთრებით არ ვიტყვი ახლა იმ კუთხეებს რა თქვინდა სადაოა არა ჩემია არა შენია არის 2-3 კუთხე რომელიც ამაზე დაობს იდავეთ გენაცვალე იდავეთ კარგია ამნე მეტი სადაო არ მოგწა ღმერთმა არაფერი და ეს არა უშავს კაცო ეს გემოვნების ამბავია ეს კულინარიის ამბავია და იდავეთ და ჩვენ კიდე ნელ-ნელა რაღაცები შევუცვალოთ სხვადასხვანაირად გავაკეთოთ ასე რომ თავარი არ ვაწყენოთ ერთმანეთს და ხან იმისი იყოს მოკლედ აი ესე ვახეხავთ ყველაზე მარტივი გასაკეთებელი ხომ არის ნამდვილად და ძალიან გემრიელი და მე სულგუნით ამდენჯერაც გავაკეთე რა ვიცი თან იწელება ეფექტურია ეს ის მომენტია ყველი რო ჭარბობს იმას ფქვილს ჭვიშტარის ცომი მოვზილეთ ეხლა ჩხირებს გავაკეთებ სულგუნის ჩხირები მინდა რომ გავაკეთო და ირგვლივ ასე შემოვახვიო ესე და სკელი რომ მე გამოვაცხობთ მე რომ გაიწეროს აი ესე ვისამე ხა მე ამას აი ესე გავასხათ ზეთი გავახუროთ, გავაცხელოთ გემრიელად. დავიწყოთ ჩხირების ჩადება ცომში. აი ესე, ერთი ავიღოთ. აი ესე და შემოვაშენოთ ირგვლივ. აჰა. აი. ჩემებური კლასიკური ჭვიშტარი სულგუნიან ცომში რომ ისევ სულგუნს ჩადებ ხო წარმოგიდგენია რა იქნება დამიწერეთ
კომენტარებში ჩემო ძვირფასებო თქვენ როგორი ჭვიშტარი გიყვართ, როგორ ჭვიშტარს აკეთებთ, რამე ორიგინალური მეთოდი თუ იცით ჭვიშტარის გამოცხობის და მერე შევაჯამოთ ერთად, გაუზიაროთ ერთმანეთს ჩვენი ცოდნა არა მარტო ჭვიშტარზე. აჰა. ზეთიც ცოტა დავამატოთ. აი, გადმოვიღოთ ნელა. აჰა. ორიგინალური ჭვიშტარი, ყველაზე გემრიელი, ყველაზე მარტივი გასაკეთებელი და აი, ბავშვობის გემოს რო გახსენებს, მე პირადად ბავშვობის გემოს მახსენებს, მზათა გვაქვს უკვე. და მინდა რომ დავაგემოვნო. აი, ეს მინდოდა, აი, ზუსტად ეს მინდოდა. მაწონში ამოწობილი. აი ეს მიყვარს მე. აი შერბადრისეული ჭვიშტარი. უფ. გამო. აი. აბატო, ჩვენი ჭვიშტარი. ჭვიშტარს გაუმარჯოს რა. დალაიქეთ, გამოიწერეთ და მიყვარხარ.